მოგისალმებით. დღეს ვიწepte ჩვენ საგანს, რომელსაც ეწოდება შესავალი რომანისტიკაში. ეს საგანი წარმოადგენინ იქნება ორ ნაწილად. პირველი მოიცავს ლინგვისტურ მხარეს, რომელსაც წარმოგიდგენთ მე, ხოლო მეორე ნაწილი საუბარი იქნება ლიტერატურული ნიმუშებებზე, რომელსაც წარმოადგენს ჩემი ახალგაზრდა კოლეგა თინათინ მამაცაშვილი. ეს საგანი დაინტერესებს ყველა ადამიანს ვინც ეუბნება ერთერთ რომანულ ენას იმ ენას რომელიც ისწავლება ჩვენს უნივერსიტეტში კონკრეტულად საუბარია ფრანგულ ესპანურ თუ იტალიურ ენებზე რaris ერთოთ რომანისტიკა რას იკולევს ის რომანისტიკის კოლევის ზაგანი გახლავთ რომანული ენების წარმოშობის განვითარებისა და მათი დღევანდელი სახით შემოყალიბების პროცესი რომანული ენებს საერთო წარმშობა გააჩნიათ, ეს არის ლათინური ენა. თავის დროზე ან შეყვდნენ ლათინურის ორ ფორმას. ეს იყო კლასიკური ლათინური და ხალხური ლათინური. კლასიკური ლათინური ეს ლიტერატურული ენა იყო, ხოლო ხალხური ლათინური, რომელსაც მეורהერეთ ვულგარულსაც უწოდებდნენ, ეს იყო სასაუბრო ენა. სწორედ ხალხურმა ლათინურმა მისგან დასაბამი რომანული ენების წარმოქმნაა. რომანული ენები მეტყველებს ესპანეთის, იტალიის, პორტუგალიის, რუმინეთის, საფრანგეთის, მოლდავეთის და დასავლეთ ევროპის ზოგიერთი ქვეყნის მოსახლეობა. ასევე ლათინური ამერიკის სახელმწიფოები, ისეთი როგორიცაა ארгентина, ბრაზილია, კუბა, მექსიკა, პერუ და ასე შემდეგ. რომანული ენები არის სახელმწიფო ენები აფრიკის ზოგიერთ სახელმწიფოში. ის რომაც საერთო წარმოშობა აქვს а, uh, soorten uh, zgavsi formebis arsembobit uh, mozdnebа, romlebiz etimologjurat ugavshindeb latinu renas. Magazir latinu nerashi konda forma unus, rats nishnavs ets. Shemdekugo romanul enebshi uh, es forma etsats nishnos da, aseve uh, kanusatsvely atikris mosholevats sheizina. Magazir frankushin gvaqs un un, espanulshi uno una იტალიურში იდენტური ფორმა გვაქვს უნა პორტუგალიურში გვაქვს უმ უმა რუმინულსა და молдаваურში გვაქვს უნუ უნა რა თქმა უნდა თითოულმა ენამ გარკული ფონეტიკური თუ მორფოლოგიური შემაგანცა და რომლებიც სახე უცვალის სიტყვათა ფორმებს მაგრამ მათი ყავსი ლათინურ ენასთან უდაყო アメネビスナテソリ კავშირი მткиცდება იმითაც რომ მათ ასახეს თავიანთ სტრუქტურაში ძვლილებები რომლებიცაც ადგილი ხონდა ხალხურ ლათინურში ხან აქტივი დროის განმავლობაში რომანულიენები ესა ერთ-ერთი დიდი ჯგუფი აღლი ინდოევროპულიენებისა რომლებიც ჩამოყალიბდა ძველ ინდოევროპული ენის ლათინურის საფუძველზე ჩვენც ამ რიცხვით მე-5-6 საუკუნეებში ძველი რომელ ისტორიკოსების ნაშრომებში გვხვდება ტერმინი რომანია. რომა, რომი. ლათინურად აქიდან გაჩდა სახელწოდება რომანული ენები. ასე მე აღინიშნებო და ის ტერიტორიები, რომლებიც რომის შემადგენლობაში შედიოდნენ. შემდეგ გამოიყენებოდა ტერმინი ძველი რომანია. ლათინო ამერიკული სახელმწიფოების შემოკალიბების შემდეგ გაჩნდა ტერმინი ახალი რომანია ძველი რომანის საპირისპიროდ. სამეცნიერული ტერმინაში გამოყენება ტერმინი რომანია, რომელიც არნიშნავს ქვეყნებს, სადაც რომანული ენებია გავრცელებული. ეს ტერმინი, თქვითონდა, პირობითია და არ აღნიშნავს რომანული ენების ქვეყნების არც ტერიტორიულ და არც პოლიტიკურ ერთობას. რომანული ენების რაოდენობის განსაზღვრისთვის აზრია საკითხის სადაორჩება დღეს ყველაზე სანდო კრიტერიუმად ითვლება ენობრივი ერთეულის სოციოლინგვისტური სტატუსი ამის მიხედვით გამოყოფენ ესპანური, პორტუგალიური, ფრანგული, იტალიური, რუმინული, მოლდავურიენები, რომლებიც ნიშნეულია სახელმწიფოენებად. შემდეგ მეორე ჯგუფი, ეს არის მოლდავური, რეტორომანული, კატალონური, გალიციურიენები, რომლებიც გამოიყინება ფედერაციებში ავტონომიუროლკებში. მესამე, პროვანსალური ან ოქსიტანური ენა მას არ გააჩნია სოციოლინგვისტური სტატუსი, მაგრამ მას აქვს მდიდარი კულტურული, ლიტერატურული და ისტორიული ტრადიციები. სარდინიული ეს არის ადამიანთა ისტორიულ-ეთნიკური ჯგუფებისათვის დამახასიათებელი, რომლებიც გამოიხატებიან თევენჯი კულტურის მკვეთრად გამოხატული თავისებურებებით. რომანულენებს განეკუთნება ასევე გამქრალი 달მატიური ენა. არსებობს ესევე რომანული მეტყველების სხვადასხვა თავისებურებანი, რომელთა ლინგვისტულ სტატუსზე არსებობს უთანხმოება. ეს არის გასკონური, ფრანკო-პროვანსალური, არომინული, მეგლენიტური და ისტრო- რომინული ენები, რომლებსაც დიალექტებადაც განიხილავენ ზოგჯერ. ესპანურის, პორტუგალიურისა და ფრანგულის საფუძველზე გაჩენა კრეოლის ენები. კრეოლის ენები ეს ისენებია, რომლებიც წარმოიქმნა რამდენ პრანგულის ესპანულისა და პორტუგალიურის შერევით ადგილობრივი თემების ენებთან აფრიკასა და ანტიის კუნძულებზე. მათი ჩარტვა რომანული ენების ჯგუფში სადაბვა მათ პერიფერიული ადგილი უკავია. უნაגיნიშნოს ისიც რომ ებრაელების ნაწილი, რომელთა სეფარდებს უწოდებენ და მათენას სეფარდუს ცხოვრობს ჩრდილო აფრიკაში, ძირი აზიაში, ბალკანეთის ნახევარკუნძულსა და თურქეთში, რომლებიც სწორედ აი ამ სეფარდულ ენაზე საუბრობენ. ისინი არიან პირენეის ნახევარკუნძულზე მცხოვრები ხალხების ჩამომავლები. ისინი დასახელდნენ დაახლოებით მე-15 საუკუნის ბოლოს. ეს ენა, თავისი ჟღერადობით ძალიან ახლოს არის ესპანულთან, მაგრამ განსხვავდება მისგან არქაული ფორმებითა და ახალი წარმონაქმნებით. რომლებიც ხაენების ზეგზე გამი გაჩინა. იმის დამიხედვით, თუセパрдები საცხოვრობენ, ვისი მეზობლები არიან. რომანულიენების სოციოლინგვისტური ასპექტების შესახებ თვიმსვლებს მათ უკავ्यात მნიშვნელოვანი ადგილი სოფლიოენებს შორის. დაახლოებით 500 მილიონი ადამიანი საუბრობს რომანულ ენაზე. ან 10%-ი ზე მეტი მოსახლეობისა ანუ 5 მილიარდი მოსახლეობას თუ ავიღებთ, საუბრობს რომანო ენაზე. ბევრი რომანული ენა საერთაშორისო ორგანიზაციების კონგრესებისა და კონფერენციების სამუშაო ენა გახლავთ.